გამარჯობა. ილია თოფურია ჩარლზ ოლივეირას წინააღმდეგ, ლეგენდების მხარდაჭერა და პროგნოზები. ხალხის პეტიცია ჯონ ჯონსის წინააღმდეგ, რომელშიც ისინი ჯონ ჯონსისთვის ქამრის წართმას ითხოვენ. მახაჩევი ახალ წონაში და ბაკლის მუქარები. თუ გსურს რომ ძალიან ბევრი ახალი ამბავი გაიგო, რომელიც წინა კვირას მოხდა, მაშინ უყურე ამ ვიდეოს. グッドボタン、チャンネル登録もお願いします。 27 მაისს ტომას სპინალმა დადო ვიდეო, სადაც ეწერა, რომ 28 მაისს გამოაცხადებდა ახალ ამბებს. მაგრამ სამწუხაროდ შემდეგ გამოვიდა და თქვა, რომ ეს ახალი ამბები ბრძოლას არ უკავშირდებოდა. ჯეგდელა მადალინა აპირებს, რომ ვოლკანოვსკისთან ერთად მოემზადოს ისლამ მახაჩევის წინააღმდეგ ბრძოლისთვის. გეგმა მახაჩევთან საბრძოლოდ ვოლკანოვსკისთან ერთად მოემზადო. ჯერ ვაპირებ ულონგონგში ჩავიდე და ალექსთან ერთად ეს საკითხი გამიხილო. ვნახოთ, რას ფიქრობს ის. მგონია, რომ ისლამი არის ბელალ მუჰამედის გაუმჯობესებული ვერსია. მის ფეხებზე შეტყვა უფრო მარტივი იქნება, რადგან ის უფრო დიდი ზომისაა და ნაკლებად მოძრავი. მახაჩევი უფრო ტრადიციულ სტილში მუშაობს, მაგრამ ის საუკეთესო მებრძოლია pound for pound რეიტინგში. ბრძოლა რთული იქნება. შევხედავთ მის ძველ ბრძოლებს, შევადგენთ სწორ გეგმას და დავიწყებთ მზადებას. ამ მომენტიდან ვიწყებ გზას მახაჩევის დასამარცხებლად. ჯერა რომ ეს შემიძლია. ხოაკინ ბაკლიმ ისლამ მახაჩევი გააფრთხილა. ხაბიბიც კი ეტყვის, რომ ზედაწონაში ასვლა ცუდი იდეა იყო. UFC-ს ქვესაშუალო წონის მე-7 ნომერი ხოაკინ ბაკლი თვლის, რომ მახაჩევის თამაში შესწავლილია და ისიც იცის, როგორ უნდა დაამარცხოს ის. ისლამთან პირადად არ მქონია შეხება, მაგრამ ვიტყვი პირდაპირ. თუ ოდესმე ვიბრძოლებთ, ის ბევრს ისწავლის ჩემზე. ის, ვინც აქამდე მის თამაშში სუსტი წერტილები იპოვა, ჩემთან შედარებით არავინაა. მე გავხდები მისი კვეშმარი ამ წონაში და არა ჯეგდელა მადალენა. ჯეკს ბევრი სისუსტე აქვს, რომელსაც ისლამი გამოიყენებს. გილბერტ ბერნსთანაც კი ვნახეთ ეს. ზოგ ბრძოლაში ჯეკს პრობლემები ჰქონდა ჭიდაობასთან, მაგრამ მე რაც გაუკეთე კოლბის და რასაც გაუკეთებ კამარუს, ეს ყველაფერი მახაჩევის გონებაში იქნება. ხაბიბიც კი ეტყვის, რომ ქვესაშუალო წონაში ასვლა ცუდი იდეა იყო. მაგრამ მე ეს ბრძოლა მჭირდება. მინდა ვიყო pound for pound ნომერი პირველი. ბას რუტენი თოფურიასა და მახაჩევის შესაძლო დაპირისპირებაზე. მახაჩევისთვის ეს სერიოზული გამოცდა იქნება დგომში. თუმცა ილია მთელი ბანაკის განმავლობაში ჭიდაობაზე იმუშავებს. არ ამგონია, რომ სტრაიკინგში ბევრი სამუშაო ჰქონდეს, ისედაც ძალიან კარგად ურტყავს. ბანაკის ბოლო 10 დღეს მცირე ყურადღებას დაუთმობს დარტყმებს და ეს თუ ასე მოხდება, მახაჩევისთვის ძალიან მძიმე ბრძოლა იქნება. მატეუშ გამროტი არმან ცარუკიანზე საუბრობს. მან თქვა, რომ უკეთეს მებრძოლს იმსახურებს. ალბათ ეშინია, რომ ისევ დამარცხდება. არ ვიცი, არ მინდა ამაზე ფიქრი. მან უარი თქვა ჩემთან ბრძოლაზე, ამიტომ ჩვენ წინსვლას ვაპირებთ. UFC-ს კომენტატორი ჯასტინ გეიჯის რეაქციაზე, როცა ის სატიტულო როლიდან გამოთიშეს. UFC 317-ზე, სადაც ილია თოფურია UFC 317-ზე, სადაც ილია თოფურია ჩარლზ ოლივეირას შეხვდება. ჯასტინ გეიჯი ტიტულის შანსს ვერ მოიპოვებს. როგორც კომენტატორმა ჯონ ანიკმა The Anik and Florianis პოდკასტში თქვა, გეიჯი ამით უკმაყოფილო დარჩა. იგრძნო, რომ უგულებელყეს და უპირატესობა ოლივეირას მიანიჭეს. გეიჯის და მის მენეჯერიც ალი აბდელაზიზიც ითხოვენ გარანტიას, რომ ის იქნება შემდეგი პრეტენდენტი. ფიზიებთან გამარჯვების და UFC 300-ისთვის გაღებული მსხვერპლების გათვალისწინებით, ეს მისთვის სამართლიანი იქნება. კენი ფლორიანმა აღნიშნა, რომ თოფურიასა და გეიჯის დაპირისპირება გარანტირებული სანახაობა იქნება. ოლივეირასთან შედარებით გაცილებით დინამიური. კი, დაახლოებით 5 წამს გაგრძელდება. ტონი ფერგიუსონის აგენტი ადასტურებს NFL-ის შემოთავაზებას. ინგუშეთის საბრძოლო ჩემპიონატი. დიახ, NFL-თან მოლაპარაკებები ნამდვილად მიმდინარეობს. მათგან წინადადება მივიღეთ და ახლა განვიხილავთ. ტონის კარიერის გაგრძელების რამოდენიმე ალტერნატივა არსებობს, განაცხადა Weiner Sports-ის წარმომადგენელმა. NFL-ის პრეზიდენტმა გილანი კალიმატოვმა დაადასტურა, რომ ტონის 31 მაისს ინგუშეთში გასამართ ტურნირზე NFL 3-ის მთავარ ბრძოლაში მონაწილეობა შესთავაზოს. შეგახსენებთ, რომ ტონი ფერგიუსონს კარიერაში 26 გამარჯვება და 11 მარცხი უფიქსირდება. მერაბ დვალიშვილის და შონომალის რემატჩი. მოდი ძალიან პატარა პაუზა ავიღოთ. საბრძოლო კვირა მოგვიახლოვდა. ალექსანდრე პუშკინის ქუჩა 6, თბილისი. ბარი უტოპია. საღამოს 10 საათის შემდეგ გელოდები. ერთად აღვნიშნოთ მერაბის გამარჯვება. ჰენრი სეხუდო. მერაბ დვალიშვილი არის ბანტამვეითის ყველა დროის საუკეთესო მებრძოლი. ფიქრობ, რომ ის TJ დილაშოუსაც ჯობია. უბრალოდ შეხედეთ ვის და როგორ ამარცხებდა მერაბი. მისი მიღწევები გაცილებით უკეთესია. შენ ეს არხი ახლახანს აღმოჩინე. თუ გსურს, რომ მსგავსი ვიდეოები კიდევ ვიხილო, გამოიწერე არხი. ილია თოფურია ინტერვიუზე 3 კამერით გამოჩნდა. Good.
შეიძლება ტყუილი იყოს, მაგრამ მაინც სასაცილოა. ჯონ ჯონსმა მოაწერა ხელი პეტიციას, რომლითაც ის საკუთარი ქამრის ჩამორთმევას ითხოვს. პეტიცია აქტიურად ვრცელდება და უკვე 103,000-ზე მეტი ხელმომწერი ყავს. მართლა მოაწერა ჯონ ჯონსმა ხელი ამ პეტიციას? შეიძლება რამენერად ამ პეტიციამ იმოქმედოს ორგანიზაციაზე? მალე ყველა კითხვას პასუხი გაეცემა. არიელ ჰელვანი ამბობს, რომ UFC 320 შეიძლება მექსიკიდან აშშ-ში გადაიტანონ. არსებობს საუბრები იმაზე, რომ ტურნირი UFC 320 შესაძლოა მექსიკიდან აშშ-ში გადაიტანონ. ეს დაკავშირებულია იმ ცნობებთან, რომ გუადალახარის არენის მშენებლობა შეფერხებულია. UFC ნოჩესთვის დაგეგმილი ღონისძიებების ჩატარება 4 სექტემბრამდე შეუძლებელი გახდება. ჰენრი სეხუდომ ალაშ პრაიდის ტურნირზე კაირატ ახმედოვი გრეპლინგის წესებით 8-5 დაამარცხა. დენიელ კორმეი ამბობს, რომ ჯონ ჯონსი გამიზნულად არ ებრძვის ტომას პინალს. ტომას პინალს შეუძლია დაანოკაუტოს ჯონსი. 100%-ით შესაძლებელია, რომ მან ის უგონოდ დააგდოს ზურგზე. არ ვფიქრობ, რომ ჯონ ჯონს სურს, რომ სოფლიოს ასეთ მდგომარეობაში შეჩვენოს. ბელალ მუჰამედი გვპირდება, რომ აუცილებლად დაიბრუნებს UFC-ს კამარს. ვაკეთებ შესაბამის დასკვნებს. ხვდები უკეთესი და ვაგრძელებ ბრძოლას უმაღლეს დონეზე. ვაგრძელებ იმ გზას, რომელსაც ჩემგან არავინ ელოდება. კამარს დავიბრუნებ. ისეთ გამარჯვებას ვაპირებ, რომ მხოლოდ ერთი ბრძოლა მეყოს სატიტულო ბრძოლაზე გასასვლელად. ყოფილი UFC-ს ჩემპიონი BJ Penn ოჯახური ძალადობის მუხლით დააკავეს. თავად კი ამტკიცებს, რომ მისი ოჯახის წევრები დუბლიორებით ჩაანაცვლეს. ყოფილი UFC-ს ჩემპიონი ორწონით კატეგორიაში BJ Penn პოლიციამ დააკავა ოჯახის წევრებზე ძალადობის ეჭვით. სპორტსმენმა თავად გამოუქვეყნა სოციალურ ქსელებში საკუთარი დაპატიმრების ვიდეო. პენი მცირე ხნით იყო დაკავებული და შემდეგ $2,000 გირაოს საფუძველზე გაათავისუფლეს. სასამართლომ მას ნებისმიერი სახის კონტაქტი აუგზავნა ყოფილ ცოლთან და მის ორ შვილთან. ბოლო თვეებში 46 წლის მებრძოლი ავრცელებდა შემაშფოთებელ ვიდეოებს, სადაც ამტკიცებდა, რომ მისი დედა და ძმა მოკლეს და მათ დუბლიორები ჩაუსვეს. ამჟამად კი მისი თქმით შეთქმულები მასზე იგივეს გეგმავენ, რათა დაეპატრონონ ოჯახურ ქონებას. BJ Penn UFC-ს ისტორიაში ერთადერთი მებრძოლია, რომელსაც ერთდროულად ჰქონდა ჩემპიონის ტიტული მსუბუქ და ქვემსუბუქ წონებში 2004 და 2010 წლებში. მან კარიერა 2019 წელს დაასრულა 7 მარცხის შემდეგ. მოგვიანებით რამდენჯერმე აღმოჩნდა სკანდალში აკრძალული ნივთიერებების გამოყენების გამო. თუმცა ბოლო წლებში აცხადებდა, რომ ყოველგვარ დამოკიდებულებას გაუმკლავდა. ტონი ფერგიუსონი დარწმუნებულია, რომ ისლამ მახაჩევი ხაბიბ ნურმაგომედოვზე უკეთესი გრეპლერია და რომ ის 170 ფუნტშიც გაიბწყნებს. მახაჩევმა 155 ფუნტში 4-ჯერ დაიცვა ტიტული. ეს სერიოზული მიღწევაა. თან წონაზეც სწორედ მოიქცა. ფიქრობ, ეს ძალიან ჭკვიანური ნაბიჯია. როცა ზედაწონაში ადიხარ, შენ ცდილობ მემკვიდრეობა დატოვო. რაღაც დიდი მიზნები გაქვს. მართალი გითხრათ, ისლამი ხაბიბზე უკეთესი გრეპლერია და დარწმუნებული ვარ 170 ფუნტშიც არ გამოვაცუდოთ. რობერტ ვიტტაკერს არ სურს, რომ იაირ როდრიგესის და ვოლკანოვსკის მეორე ბრძოლა იხილოს. არავის არ უნდა ამ ბრძოლის ნახვა, ძმაო. ჩვენ ქონა დაპირისპირება იაირ როდრიგეს და დიეგო ლოპეს შორის. სწორედ ეს ბრძოლა მითოდა მომხდარიყო, ამბობს ვიტტაკერი. ეს ინსაიდერული ინფორმაციაა. UFC 322-ზე მაგომედ ანკალაევის და ალექს პერეირას რემატჩი იგეგმება. ეს უბრალოდ ფედორ ემილიანენკოა 48 წლის ასაკში. ბოქსის ლეგენდამ როი ჯონს უმცროსმა შესთავაზა ილია თოფურიას დახმარება ჩარლზ ოლივეირას წინააღმდეგ. მას შემდეგ, რაც ილიამ მთავარმწვრთნელებთან ხორხე და აუგუსტო კლიმენტებთან თანამშრომლობა შეწყვიტა, ჯონსმა საჯაროდ განაცხადა მზადყოფნა შეუერთდეს მის გუნდს და გადასცეს თავისი გამოცდილება. როი ჯონსი ამბობს: მე შემიძლია ბევრი რამ შევიტანო მის მზადებაში, განსაკუთრებით დარტყმებში და ბალანსში. MMA-ში მხოლოდ დარტყმა არ კმარა, მნიშვნელოვანია სტაბილურობა, რადგან შეიძლება დაგაგდონ. ჩემი მეთოდი სწორედ ამას ასწავლის, სტაბილურობას შეტევაში. თუ ილია სერიოზულად მოეკიდება ჩემს რჩევებს, ეს მისთვის დიდი უპირატესობა იქნება. მე ბოქსით არ ვიწყები და არ მთავრდები. MMA-ის მექანიკაც კარგად მესმის. უბრალოდ ვიცი რა მუშაობს ოქტაგონში და რა არა. და ვიცი რა სჭირდება მებრძოლს, რომ გახდეს საუკეთესო. ჯონსი დარწმუნებულია, რომ მისი გამოცდილება ილია თოფურიას არა მხოლოდ ჩარლზ ოლივეირასთან ბრძოლაში, არამედ მეორე კამრის მოპოვებაშიც დაეხმარება. თუ გსურს მსგავსი კონტენტის ნახვა, გამოიწერე არხი. მოდი ახლა ამებს დაუბრუნდეთ. მეტ ბრაუნი საუბრობს იმაზე, თუ რატომ უგულებელყოფს UFC მოვსარ ევლოებს და მის სატიტულო ამბიციებს. მეტ ბრაუნი მკაცრად აფასებს UFC სისტემას და ხსნის, თუ რატომ ვერ იღებს მოვსარევლოების შანსს, მიუხედავად იმისა, რომ 9-ზე გამარჯვება აქვს. ჯერ გაარკვიეთ, სპორტი გინათ თუ შოუ. UFC შოუა. ნამდვილი სპორტი რომ იყოს, იქნებოდა დამოუკიდებელი რეიტინგები, მკაფიო წესები და ტურნირული სისტემა, მაგრამ ეგ არ არსებობს. UFC ყიდის შოუს, არა სამართლიან კონკურენციას. მოვსარის მსგავსი მებრძოლების პრობლემა ისაა, რომ არავინ იცნობს მათ. თქვი ბარში ევლოები, საუკეთესო შემთხვევაში მხრებს აიჩეჩავენ და თანამთავარ ბრძოლაშიც რომ ჩააყენო, ფანები მაინც ვერ შეამჩნევენ. UFC-ს სჭირდება სატიტულო ბრძოლები, რომლებიც გაიყიდება. პრომოუშენს ვერ დაადანაშაულებ. ისინი ინდუსტრიის ლოგიკას მიყვებიან, მაგრამ რა თქმა უნდა მტკივნეულია მებრძოლებისთვის, როგორიცაა ევლოევი, ბელალ მუჰამედი ან მაგომედ ანკალაევი. მათ არ უყვართ ხმაურიანი ვიდეოები, ისინი უბრალოდ იმარჯვებენ.
მაგრამ შოუ ბიზნესში ეს საკმარისი არ არის. UFC ეს გართობაა და თუ გართობა არ შეგიძლია 9 გამარჯვებაც შეიძლება არ გეყოს. მოხსარმა უნდა გაიგოს, რომ სატიტულო ბრძოლა მხოლოდ გამარჯვებით არ მოდის. საჭიროა ჰაიპი, რომელიც მას საერთოდ არ აქვს. ტონი ფერგიუსონი არ თვლის, რომ ხაბიბ ნურმაგომედოვთან მის ისტორია დასრულებულია. ამერიკელმა მებრძოლმა განაცხადა, რომ კვლავ სურს ხაბიბთან დაპირისპირება. იქნება ეს სრული MMA-ის ორთაბრძოლა, გრეპლინგი თუ Ultimate Fighting Championship-ში მწვრთნელის რანგში ყოფნა. მოუთმენელად ველოდები მონაწილეობას The Ultimate Fighter-ში. როგორც მწვრთნელი, მთელი ცხოვრება მინდოდა ეს ხაბიბთან ერთად გამეკეთებინა. ის ერთადერთია, ვისთანაც ამ ფორმატში რეალური კონკურენციის სურვილი მქონდა. ლაჩარო, როცა მზად იქნები მაცნობებ. თუმცა ვიცი, რომ შენ მაინც ვარჯიშობ ძმაო. მე თვითონაც აქტიური ვარ ამჟამად მწვრთნელის როლში და ყოველდღე ვიხვეწ თავს. სულ მალე გნახო ძველო მეგობარო. ფერგუსონმა აღნიშნა, რომ ხაბიბის მამას ჯეროდა, რომ ეს ბრძოლა აუცილებლად უნდა გამართულიყო. მამამისმა თქვა, რომ ჩვენი ბრძოლა აუცილებლად უნდა ვიხილოთ. არ აქვს მნიშვნელობა MMA-ში იქნება, გრეპლინგში თუ სხვა. დარწმუნებული ვარ, ხაბიბი შეასრულებს მისთვის მიცემულ სიტყვას. სპორტული თვალსაზრისით არ არსებობს მიზეზი თუ რატომ არ უნდა შედგეს ეს The Ultimate Fighter-ის ფარგლებში. ჯონ ჯონსმა თავისი ოცნების გუნდი შეარჩია და ტომას პინალიც აქაა. ჯერ კიდევ გაურკვეველია შეხვდებიან თუ არა ერთმანეთს ჯონ ჯონსი და ტომას პინალი. თუმცა მოქმედი ჩემპიონი საკმარისად აფასებს ბრიტანელის უნარებს, რომ საკუთარი ოცნებების სამეულში შეიყვანოს. ჯონსი აცხადებს, რომ თავის გეგმებზე დიდი ხანია შეატყობინა UFC-ის ხელმძღვანელობას, მაგრამ ვერ ხვდება რატომ არ ასაჯაროებს UFC ამ ინფორმაციას. შონ ომალი ილია თოფურიას pound for pound პირველ მებრძოლად თვლის და მიიჩნევს, რომ ჩარლზ ოლივეირასაც დაამარცხებს. ჩემი აზრით, თოფურია და ისლამ მახაჩევი pound for pound რეიტინგში პირველ ადგილს იყოფენ. ილია ოლივეირას წინააღმდეგ. გული ოლივეირას მკარნახობს, მაგრამ ტვინი ილია თოფურიას. ლეგენდარულმა მებრძოლმა ხაბიბ ნურმაგომედოვმა და პოპულარულმა ბლოგერმა აიშოუ სპიდმა ისაუბრეს ჩემპიონთა ლიგის ფინალის შემდეგ, სადაც ყოფილი ლივერპულელი ფეხბურთელი ჯეიმი კარაგერი სვამდა შეკითხვებს. ჯეიმი კარაგერი ეკითხება ხაბიბს, როგორ ფიქრობ, ხაბიბ შეძლებდი სპიდის დამარცხებას ბრძოლაში ან რბოლაში? ამის შემდეგ სპიდმა დაიწყო იმის მტკიცება, რომ მისი უნარები უფრო მაღლა დგას, სანამ შეახსენებდნენ თუ ვინ იყო ხაბიბი. ხაბიბმა ასე უპასუხა: არ დაგაუწყდეს, რომ ჩვენ შორის ახლა არავინ დგას. მე აღარ ვაპირებ ჩხუბს, თუმცა ეს ბიჭი ძალიან ბევრს ლაპარაკობს. შესაძლოა დღეს საღამოს მაინც ვიჩხუბო. ალექსანდრ ვოლკოვი ამბობს: შოუს თვალსაზრისით, ჯონ ჯონსი გაცილებით უფრო მეც აკეთებს, ვიდრე ჩვენში რომელიმე. თუ სპორტული თვალსაზრისით ვიმსჯელებთ, ალბათ კი, მაგრამ UFC პირველ რიგში შოუა და ჯონ ჯონს ორგანიზაციისთვის ფული მოაქვს. ის ფინანსურად მომგებიანია. ისეც კი, როგორც ახლა ყურადღებას მაინც იპყრობს. შოუს თვალსაზრისით ჯონსმა ბევრად მეტი გააკეთა და აკეთებს UFC-ისთვის, ვიდრე ჩვენში რომელიმე. და UFC-ს ის ჩემპიონად ყავთ შერჩეული. ესე იგი, ამ ეტაპზე მათთვის ეს უფრო მომგებიანია, თქვა ვოლკოვმა. არმან ცარუკიანმა თოფურიას და ოლივეირას ბრძოლაზე პროგნოზი გააკეთა. ეს ძალიან რთული ბრძოლა იქნება, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ თოფურია შეძლებს ოლივეირას ფინიშით დამარცხებას. თოფურია უბრალოდ მოიგებს ბოქსში, არ იცდება გადაყვანას, რადგან მას ბოქსში ბევრად უკეთესი უნარები აქვს, ვიდრე ოლივეირას. და მგონია, რომ ოლივეირას არ ყოფნის თავისუფალი ჭიდაობის უნარები. ამაზე ასევე დემეტრიუს ჯონსონმაც ისაუბრა. მე ილიას უჭერ მხარს. ვფიქრობ, რომ ილია დგომში ჩარლზს ძალიან დააზიანებს. შემდეგ კი პარტერში გადაიყვანს და ფინიშს შეცდება. ზუსტად ისე, როგორც ეს ისლამ მახაჩევმა გააკეთა, ასე რომ თოფურიას გამარჯვებისკენ ვიხრები და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ბრძოლაში ვიღაც აუცილებლად ნოკაუტში აღმოჩნდება. თუ ეს ბრძოლა ბოლომდე მივა და არ დასრულდება ნაადრევად, შოკში ვიქნები. არ დაგაუწყდეს შენს მიერ აღმოჩენილი არხის გამოწერა, დალაიქება და კომენტარება. მადლობა რომ ისმინე. ძელი ეპიზოდი გამოვიდა, ხო? აი, დღეისათვის სულ ეს იყო. კარგად.